ბრით უშტებით, რომლებიც სლოგინით წდება. ქაღალდიწამით ცნობიერია, ხედავს ბუშტებს, რომლებიც წდება და მერე ბუშტებს, ძაღლები იჭერენ ჰაერში და ფლატონ. ამ წვიმაში მაინც არიან შიდები, სამკებელი მტილია სიზმრები. სიზმრად ახლად დაფხული ყავის სურნელი, დაუვიწყარია და ყველგან სილამაზეა რამე, სადაც გავიხედა. სიზმრად ფოტოზე ჩიტია და ჩიტის ლანდით უძვიმის წვეთი. შიგნით ვხედავ მანქანას, ჩიტი გაფრენილი. ეს იზმრება, რომ თავდაპირველად იყო სიტყვა ყო. აჰ, იქით რატომ გაიხედე, სხვებმა იციან რაქმეს. აი იკა სიკვდილით მოკვდა, გეკითხებოდი. რა მექნა, ამიტომ, რომ ხვდებოდი დედამისი. როგორ მექნა და როგორც არ პასუხობენ რაღაცას. ვეღარ დაუთმობ დროს, სიზმრად რადიო, წყალში დაფარულ გზავნილებს გადმოსცემს, მზეს ეკუთვნის ეს გზავნილები შუქს, შუქის წვლები, წვლების ხნა, ხმანამდე. სიზმრად შრიალი მის ყურში, სხვა და მასში ვართნავით, მზეს იქიდან ვხედავთ, იქიდან კლასიკურ ჩრდილოეთს. აი ხერთვის იმის ყურში ეს იზმრება მოჩვენებს, რა და ხატანახე კუნძული, წყალთა და სხვათა შუა ადგილი ხმელი, ხერთვისი დავარგული. მოჩვენებს ნახატში არის კუნძული ხე, რომელიც ერთვის იმეებს, სხვა რამებს რა, ანუ სამყაროს სხვა რამებს, რაც თვითონ არაა. ნახატი ბავშვს ჰგავს, ეს იზმრება რძემ ექცევა ყვავილს მოღვლის, ყვავილი ტკივილით იქცევა ცხოველ. შაშვი დამანახა ხეზე ტოტებში. კოში არსებას რა ენატრება, ტყე მომავალი მასში ტყე წიწიკებს და ეკაჩება ეს იზმრება მუხის სარჩული და მისი ტყეს ჩვენი ოთახი ეს იზმრება. ტყიდან რკო წამოვიღეთ და ტყე ამ რკოშია ეს ოთახი ტყეში, მატლი ოთახის თაროებში ისვრიტება, სავსეა თევზებით და ჩიტების საბუთებით, წიგნებით ყვავილებსა და აფეთქებებზე. აქ დიდხანს დაჰყავს მატლი და ყველაფერს ისწავლის, რის ისწავლას ტყეზე შეიძლება. ტყეზე წიგნების ყველა ტომს გაეცნობა, ყველა ხე და ყველა არსება ისწავლის ყველა მათგანის თვისებებს, რომელს რა ხმა აქვს, რა შეხება, ფერი რა, სუნი, მეხსიერება როგორი. ერთ დღესაც შეიძლება იკითხოს ამ შედედებული ბოლივით, რომ მოკვდები ტყეში წავა. ცხოველებიდან ზოგიერთ სახსოვს ტყე, ზოგიერთ სახსოვს სიმღერა ტყეზე, ზოგს სიზმრებია. თავში ღია თავს, ნაჭერ-ნაჭერ ურიგებს თითოეულს, ყვითლა დანათებს და ასე შედიან ტყეში. ამ ტყეს რომ გაივლი, იპოდრომია შიგნით.